უკრაინაში ომის დაწყების შემდეგ რუსეთის წინააღმდეგ მთელი ცივილიზებული სამყარო ერთიანდება. ნატო ალიანსის აღმოსავლეთ ნაწილში დამატებით თავდაცვით სახმელეთო საზღვაო და საჰაერო ძალებს აგზავნის მოკავშირე ქვეყნებისა და ალიანსის დასაცავად. ნატო გმობს რუსეთის შემაძრწუნებელ თავდასხმას უკრაინაზე, რაც აბსოლუტურად გაუმართლებელი და არაპროვოცირებულია. მათი თქმით, თავდასხმა საერთაშორისო სამართლის უხეში დარღვევაა, მათ შორის გაეროს ქარტიის და მთლიანად ეწინააღმდეგება ჰელსინკის აქტს, პარიზის შეთანხმებას და ბუდაპეშტის მემორანდუმს. ნატო კონფლიქტის შესახებ პასუხისმგებლობას სრულად რუსეთს აკისრებს და ამბობს, რომ კრემლი მძიმე ეკონომიკურ და პოლიტიკურ ფას გადაიხდის. რუსეთის ქმედებები ევროატლანტიკურ უსაფრთხოებას სერიოზულ საფრთხეს უქმნის და ამას ექნება გეოსტრატეგიული შედეგები. ნატო ყველა საჭირო ზომას მიიღებს, რათა დაიცვას ყველა მოკავშირის უსაფრთხოება და დაცვა. ჩვენ ვაგზავნით დამატებით სახმელეთო, საჰაერო და საზღვაო ძალებს ალიანსის აღმოსავლეთ მხარეში. ჩვენ გავზარდეთ ჩვენი ძალების მზადყოფნა, რათა ვუპასუხოთ ყველა გაუთვალისწინებელ გარემოებას. დღეს ჩვენ გავმართეთ კონსულტაციები ვაშინგტონის ხელშეკრულების მეოთხე მუხლის შესაბამისად. ჩვენ გადავწყვიტეთ ჩვენი მოკავშირეების თავდაცვის და გეგმარების ფარგლებში, რომ გადავდგათ დამატებითი ნაბიჯები, რომ გავაძლიეროთ შეკავება და თავდაცვა მთელს ალიანსში. ჩვენი ზომები კვლავ პრევენციული, პროპორციულია და არ არის მიმართული ესკალაციისკენ. ევროკავშირის ლიდერები რუსეთის წინააღმდეგ ახალ მკაცრ სანქციებს განიხილავენ. ეს უკრაინაზე ბარბაროსულ თავდასხმაზე რეაგირება იქნება, განაცხადეს 27 ქვეყნისგან შემდგარი ბლოკის ოფიციალურმა წარმომადგენლებმა. სანქციები დაარტყამს რუსეთის ეკონომიკურ სექტორს, დაიბლოკება მათი წვდომა ძირითად ტექნოლოგიებსა და ბაზრებზე. ევროკავშირის უმაღლესი წარმომადგენლის ჟოზეფ ბორელის განცხადებით, ეს იქნება ყველაზე მკაცრი სანქციები, რაც ოდესმე განხორციელებულა. ევროსაბჭოს ლიდერები რუსეთს სამხედრო მოქმედებების შეწყვეტისკენ და უკრაინიდან ჯარის გაყვანისკენ მოუწოდებენ. In these dark hours, the European Union and its people stand by Ukraine. აბნელ საათებში ევროკავშირი უკრაინელი ხალხის გვერდით დგას. ჩვენ რუსეთის უპრეცედენტო აგრესიის მომსწრენი ვართ, რომელიც დამოუკიდებელი სახელმწიფოს წინააღმდეგ ამიმართული. რუსეთის სამიზნე მხოლოდ უკრაინა არ არის, მისი სამიზნე ევროპა და საერთაშორისო უსაფრთხოება. ამის გამო ჩვენ პრეზიდენტ პუტინს პასუხს ვაგებინებთ. დღეს ჩვენ წარვადგინეთ სანქციების ახალი პაკეტი, რომელიც მიმართული იქნება რუსეთის ეკონომიკის სტრატეგიულ სექტორებზე. რუსეთს აეკრძალება წვდომა ტექნოლოგიურ და საფინანსო ბაზართან. ამით ჩვენ დავასუსტებთ რუსეთის ეკონომიკურ საფუძველს და მოდერნიზაციის შესაძლებლობებს. გარდა ამისა, გავყინავთ ევროკავშირში რუსულ აქტივებს და რუსულ ბანკებს შევუწყვეთ ევროპულ საფინანსო ბაზართან წვდომას. ეს სანქციები დიდ ზიანს მიაყენებს კრემლის მიერ ომის დაფინანსების შესაძლებლობებს. Among the darkest hour for Europe since the end of World War II. მეორე მსოფლიო ომის შემდეგ ეს ევროპის ყველაზე ბნელი საათებია. ბირთვული სახელმწიფო თავს დაესხა დამოუკიდებელ ქვეყანას და ემუქრება ყველას, ვინც მას დახმარებას აღმოუჩენს. ეს არის არამხოლოდ საერთაშორისო სამართლის, არამედ ადამიანური თანაცხოვრების პრინციპების დარღვევა. ეს შეიწირავს ბევრ სიცოცხლეს და მძიმე შედეგებს მოიტანს. ევროკავშირი მაქსიმალურად ძლიერად უპასუხებს ამ ქმედებას. პრეზიდენტმა შარლ მიშელმა მოიწვია საბჭო, რათა მიღებული იქნას ყველაზე მკაცრი და მძიმე სანქციები, რომლებიც აქამდე მიღებულა. ჩვენ კოორდინაციაში ვართ ყველა მსოფლიო ლიდერთან და მოვუწოდებთ რუსეთს დაუყოვნებლივ შეწყვიტოს აგრესია. წინააღმდეგ შემთხვევაში რუსეთის ხელმძღვანელობა დადგება უპრეცედენტო იზოლაციის წინაშე. ეს არ არის ბლოკებისა და დიპლომატიური თამაშების საკითხი, ეს სიცოცხლის საკითხია. ლატვიის, ესტონეთის და ლიეტუვის საგარეო საქმეთა მინისტრები კიევში ჩავიდნენ. მინისტრებმა ერთობლივი განცხადება უკრაინის მხარდასაჭერად გაავრცელეს. გარდა ამისა, პოლონეთმა, ესტონეთმა, ლიეტუვამ და ლატვიამ უსაფრთხოების საკითხებზე ალიანსის შიგნით კონსულტაციების დაწყების მიზნით ნატოს დაარსების ხელშეკრულების მეოთხე მუხლი ამოქმედეს, რომლის მიხედვითაც ნატოს წევრ ქვეყნებს აქვთ უფლება საკონსულტაციო შეკრიბონ ალიანსი, თუ რომელიმე მათგანი ფიქრობს, რომ რომელიმე ქვეყნის ტერიტორიულ მთლიანობას, პოლიტიკურ დამოუკიდებლობას ან უსაფრთხოებას საფრთხე ემუქრება. ესტონეთის, ლატვიისა და ლიეტუვას საგარეო საქმეთა მინისტრები უმკაცრესად ვგმობთ რუსეთის ღია ფართომასშტაბიან აგრესიას დამოუკიდებელი, მშვიდობიანი და დემოკრატიული უკრაინის წინააღმდეგ. აგრესიის ეს აქტი მიუღებელია, ეს არის საერთაშორისო სამართლის, ყველა საერთაშორისო ნორმის აშკარა დარღვევა და დანაშაული უკრაინელი ხალხის წინააღმდეგ, რომელსაც ჩვენ ვგმობთ. ყველა ჩვენგანმა მთელ საერთაშორისო საზოგადოებაში უნდა დავგმოთ ეს, რაც შეიძლება მკაცრად. რუსეთს, რაც შეიძლება სწრაფი სანქციები უნდა დაუწესდეს.
შტორის სვიფტიდან გათიშვა და მისი პოლიტიკური იზოლაცია. ძვირფასო უკრაინელო მეგობრებო, ჩვენ თქვენს ისტორიულ დედაქალაქ კიევში ვართ. მხარს გიჭერთ თქვენ და ყველაფერს ვაკეთებთ, რომ აგრესორმა მაქსიმალური ფასი გადაიხადოს. Slava Ukraina. Paralelurad Ukrainashi Rusetis sheçris gamo Lietuvashi sagangebo mdgomareoba gamoçxada kveqnis prezidentis Gitanas Nausedas tkmit gankargulebas kheli ukve moaçera da parlamenti mas rigareshes xtomaze miigebs. Sakhmtsipos metaurma Rusetis kmedebebs ara provotsirebuli samkhedro agresia uzoda. Sagangebo mdgomareoba tskhaddeba Moldovashi kveqnis prezidentis Maia Sandus gantskhadebit. Kishinovi sagangebo mdgomareobas shemoigebs da mzada miigos 10000-obit adamiani romlebit stoveben mezo Ukrainas rusuli tavdasqmis shemdeg. Turketis prezident ma Ukrainashi shekhmnili vitarebis gamo ushishroebis sabchos xdoma moiqvia. Turkuli mediis informatsiit ushishroebis sabchos xdomas kveqnis tavdatsvis ministri Hulusi Akari da armiisa da dazvervis tsarmomadgenlebi esrebian. Ukrainis suverenul teritoriebze Rusetis tavdasqma ukve dagmo araertma msoplio liderma mati didi natsili ganzxadebebs sotsialur kselebshi akveqnebs. Britanetis premier-ministri Boris Johnsoni NATO-s liderebis xdomis umokles periodshi gamartvas itkhovs. Ambobs rom shezrtsunebulia movlenebits da imit rom prezidentma Putinma sisxlis zgra airchia. Gaertianebuli samepo sanktsiebis uprecedento da koordinirebuli paketis tsardgenas apirebs, romelits zalashi dges sheva da momdevno dgeebshi randomime talghat gamotsxaddeba. Ანეთი უკრაინას პირდაპირ დახმარებას გაუწევს თავდაცვისთვის. Today, in concert with our allies, we will agree a massive package of economic sanctions. დღეს ჩვენს მოკავშირებთან ერთად ჩვენ შევთანხმდით ეკონომიკური სანქციების მასიურ პაკეტზე, რომელიც დროულადაა დაგეგმილი რუსეთის ეკონომიკის შესაფერხებლად. ევროპამ ასევე უნდა შეწყვიტოს ნავთობზე და გაზზე დამოკიდებულება, რამაც პუტინს ხელი შეუწყო ზემოქმედება მოეხდინა მათზე. ეს არის თავდასხმა დემოკრატიაზე მთელ მსოფლიოში. თუ მომდევნო თვეების განმავლობაში თავისუფლების ცეცხლი ჩაქრება, ვიცი რომ ის კვლავ ალდება უკრაინაში, რადგან ყველა მისი ბომბებით, ტანკებითა და რაკეტებით არ მჯერა რომ რუსი დიქტატორი ოდესმე ჩაახშობს უკრაინელების ეროვნულ შემართებას და ვნებიან რწმენას, რომ უკრაინა უნდა იყოს თავისუფალი. Tidal wave of violence against a fellow Slavic people. რუსეთმა სწრაფად უნდა შეწყვიტოს სამხედრო ოპერაციები. საფრანგეთის პრეზიდენტი ემანუელ მაკრონი კრემლს ცეცხლის შეწყვეტისკენ მოუწოდებს. დღეს საფრანგეთისა და უკრაინის პრეზიდენტებს შორის სატელეფონო საუბარიც შედგა, რა დროსაც ვლადიმერ ზელენსკიმ თავის კოლეგას უკრაინის დასახმარებლად მრავლობითი ინტერვენციის განხორციელება და ამ მიმართულებით ევროპის ქვეყნებს შორის ერთიანობის უზრუნველყოფა სთხოვა. საფრანგეთი მკაცრად გმობს რუსეთის გადაწყვეტილებას უკრაინასთან ომის წამოწყების შესახებ. რუსეთმა სასწრაფოდ უნდა შეწყვიტოს სამხედრო ოპერაციები. საფრანგეთი სოლიდარულია უკრაინის მიმართ, ის დგას უკრაინელების გვერდით და მუშაობს თავის პარტნიორებთან და მოკავშირეებთან ომის დასასრულებლად. მიმდინარე მოვლენებს გამოეხმაურა კანადის პრემიერ-მინისტრი ჯასტინ ტრუდოც. კანადა უმკაცრესად გმობს რუსეთის შემზარავ თავდასხმას უკრაინაზე. ეს არაპროვოცირებული ქმედებები არის უკრაინის სუვერენიტეტისა და ტერიტორიული მთლიანობის აშკარა განგრძობითი დარღვევა. ეს ასევე არღვევს რუსეთის ვალდებულებებს საერთაშორისო სამართლისა და გაეროს ქარტიის წინაშე, განაცხადა ტრუდომ და მოუწოდა მოსკოვს დაუყოვნებლივ შეწყვიტოს მტრული და პროვოკაციული ქმედებები უკრაინის წინააღმდეგ, გამოიყვანოს საკუთარი ძალები და მასთან დაკავშირებული ჯგუფები ქვეყნიდან და პატივისცეს უკრაინის სუვერენიტეტს. ჩეხეთის საგარეო საქმეთა მინისტრმა რუსულ თავდასხმას აგრესიის ბარბაროსული აქტი უწოდა, ხოლო გერმანიის საგარეო საქმეთა მინისტრმა თქვა, რომ მისი ქვეყანა გმობს რუსეთის ქმედებებს და პარტნიორებთან ერთად იმუშავებს საპასუხო ნაბიჯზე. განცხადებები გააკეთეს ბელგიისა და იტალიის პრემიერ-მინისტრებმაც. ბელგიის პრემიერის თქმით, ეს ევროპისთვის მეორე მსოფლიო ომის შემდეგ ყველაზე მძიმე მომენტია. იტალიის პრემიერმა კი უკრაინაზე რუსეთის თავდასხმას გაუმართლებელი და უსამართლო უწოდა.